სიცოცხლეში საკუთარი თავის გამოვლენა და დასტური ბოლომდე ბეჭედის დასმა შეუძლებელია. და აი ლოცვისთვის ყველაზე მეტად ვლინდება ეს. იმიტომ რომ ადამიანი მოღვაწე, რომელიც ლოცულობს, ის ფაქტობრივად ცდილობს გარღვევას, ხო? გარღვევას ამ სამყაროსი და ღმერთთან კავშირს. და ერთ-ერთი ხელშემშრელი არის საკუთარი ხორციელი ბუნება ზუსტად ამისათვის, ამაში. და ადამიანი ლოცულობს და ბუნებრივია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენ უნდა ვატყობდეთ ლოცვის დროს, ეს არის ტყუილი. ტყუილი, რომელიც ნიშნავს, რომ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი სიტყვები შეუსაბამობაშია ჩვენს მდგომარეობასთან. მე მგონი ეს შეუძლებელია, ხა ჩვენ თუ ეს არ შეგვიმჩნევია, საკუთარ თავს ჩვენ ჯერ საერთოდ წარმოდგენა არ გვაქვს სულიერ ცხოვრებას. ჩვენ რასაც ვამბობთ, შეუსაბამობაშია ჩვენ მდგომარეობასთან. იგივე მამაო ჩვენოში, ნებისმიერ სხვა სიტყვაში. ამიტომ ადამიანი, რომელიც ლოცულობს, ამ გძნობს საკუთარ თავში ამ ტყუილს. და ეს ტყუილი არის ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა ჩვენი სულიერი ცხოვრების. და ჩვენ გძნობთ, რომ აი დღის განმავლობაში ადამიანმა იცხოვრა, ქონდა ლოცვითი ცხოვრება და აღმოაჩინა და დღეში შედის თქვა ის წინასაღამოც, ღამეც, მეორე დღის განმავლობაში შეიძლება წირვაზაც იყო, ბევრი იკითხა, ბევრი ილოცა, მსახურებაზე იყო ეზიარა. და ბოლოს საკუთარ თავთან განმარტოებული ამბობს, ეს ყველაფერი ტყუილი იყო. ჩემი არცეთ სიტყვა არ შეესაბამებოდა ეს. და ამიტომ ის გადახაზავს თავის წარსულს და თავიდან დაიწყებს. მე აღმოაჩენს, რომ იგივე ხდება მასთან და ესე მუდმივად არის ბძოლაში და ებრძვის საკუთარ თავში ჩაბუდებულ ტყუილს. ეს გაგრძელდება მანამდე, სანამ ადამიანი არ გარდაიცვალა. ამიტომ სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ, ჩვენთვის შეუძლებელია მთელი სისავსი კონდეს ქრისტიანული ცხოვრება. მაშინაც კი, როდესაც მთელი არსებით ვეცდებით, რომ სულიერად ვიცხოვრო. და წარმოედგინე, როცა ადამიანი არ ცდილობს და მთელი არსებით არ ცდილობს, ამას თავგანწირულად არ ცდილობს. და ამ შემთხვევაში ერთადერთი იმედი ის არის, რომ საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა გვაქვს და ჩვენ გვეძლევას შესაძლებლობა სინანულის. და ყოველდღიურად ხდება ჩვენი სულიერი, უნდა ხდებოდეს ჩვენი სულიერი ცხოვრების განახლება ყოველდღიურად. რომ აი ეს ტყუილი, რომელიც წინა დღეს ჰქონდა, ის ტყუილი გადავხაზო და ეგება დღეს ვეცადო. და დღეს რო დაღამდება და აღმოვაჩინე, რომ ისევ ტყუილში ვიყავ, იმიტომ რომ ჩემი სიტყვა ისევ არ შეესაბამებოდა ჩემს შინაგან მდგომარეობას, მერე ისევ და მერე ისევ და გახსოვთ, ხო, ძალითი ძალად პავლემოციკული სიტყვები. ძალითი ძალად უნდა ვიდოდეთ, ანუ ჩვენი ცხოვრება უნდა იყოს ძალითი ძალად, სულ ძალდატანებით, სულ ძალდატანების ფორმატში. ეს იქნება აუცილებლად ასე სანამ არ გარდავიცვლებით. ხოლო რამდენად ვიყო ეს ჩვენი ცხოვრება ძალითი ძალად, ეს გამოჩნდება გარდაცვალების მერ. მანამდე ჩვენ ეს არ გვეცოდინებ. ახედან იბადება ის შიში, ღვთისა, ეს სათნოება. არ ვიცით ჩვენ ცხონდებით თუ არა. არ ვიცით, იმიტომ რომ ჩვენი ხორციელი ბუნება ამის გაგების საშუალებას არ იძლევა. და ღმერთმა მოგცეს ძალა, რომ ჩვენ ქრისტიანულად გარდავიცვალოთ. იმიტომ რომ ცხოვრებით ჩვენ ქრისტიანულ ცხოვრებას ვერ ვახერხებთ. ოღონ ეს დამახინჯებულად არ გავიგოთ. აა, რაღან ვერ ვახერხებთ, ამიტომ როგორც იქნება, იქნება. არა. ჩვენ უნდა მოკვდეთ ქრისტიანულად. აი ეს ნახეთ, ვერ ვახერხებ ქრისტიანულ სიცოცხლეს ამ ქვეყანაზე ხორჩირავა როვარ, მაგრამ უნდა მოუკვდე ქრისტიანულად და აი ეს რომ მოუკვდე ქრისტიანულად, უნდა მივიტანო ჩემი თავი გარდაცვალების აი ამ ზღვარზე. როგორც აი გუმხურვალეს ცხელი მუგუზალივით უნდა მივიტანო, დინამიკით ახსასო უნდა მივიტანო, დინამიური ენერგიით ახსასო უნდა მივიტანო, რომ გავარღვიო ის ბარიერი, რომელსაც გარდაცვალება ქვია.